გადაცემის გენერალური სპონსორია დეველოპერული კომპანია მეტი დეველოპმენტი. მოგესალმებით, ეს ვიდეობლოგი მედიატორი ადამიანანო ლებანიძე ვარ, თქვენი დღევანდელი სტუმარი დიმიტრი ჩხეიძე, იგივე დიმიტრი მანუელია. სწორედ ასე იცნობენ ამერიკაში, მოდის სამყაროში მას. დიმიტრი გახლავთ ნიუ-იორკის მოდის კვირაულის სამხატვრო ხელმძღვანელი, მანჰეტენის სამოდელო სკოლის და მოდის სახლის მფლობელი, ასევე პროდიუსერი. ქართულ ართ-დირექტორს საკუთარი შოუების ორგანიზებას ისეთი ბრენდები ანდობენ, როგორიც არის მაგალითად Calvin Klein, Brandon Maxwell, Dolce & Gabbana, Paul Walker და ამ სფეროში სხვა წამყვანი სახელები. საკმაოდ დიდია ჩამონათვალი იმ მიმართულებების, რა მიმართულებებითაც ის მუშაობს, უფრო დაწვრილებით თავად მოგუყვება ამის შესახებ, ასევე საინტერესო სიახლეებსა და გეგმებზე ვისაუბრებთ. მოგესალმებით, დიმიტრი, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის. მოდის ინდუსტრიაში უკვე წლებია წარმატებით მოღვაწეობთ. რამდენიმე მიმართულებას აერთიანებს თქვენი საქმიანობა, როგორც აღნიშნეთ. მოგვიყევით უფრო დაწვრილებით, რას მოიცავს? Really, მოგესალმები ანანო, მოგესალმები ქართულ მაყურებელს. ძალიან გამიხარდა რომ დამიკავშირდით. რაც შეეხება მოდის სამყაროს, რაც შეეხება რასაც ვაკეთებ ნიუ-იორკში, ჩვენ პანდემიის პერიოდი ვიყავით გაჩერებულები, მაგრამ მე მაინც მუშაობდი, მქონდა ვირტუალური გადაღებები, რა თქმა უნდა, მაყურებელი არ გვყავდა, დიზაინერები არ გვყავდა, მქონდა მხოლოდ კოლექციები, მყავდა მხოლოდ კამერამენები და მოდელები. აღარ გავჩერებული ვართ, მაინც მიდიოდა მუშაობა, ეხლა კიდე გამოცოცხლდა მდგომარეობა, უკან ბრუნდებით ძველ მდგომარეობას, როგორც იყო დასაწყისში. და რა ვიცი, ყველაფერი მიდის უკეთესობისკენ, მოდის ტენდენცია ძალიან იცვლება, სიმართლე გითხრათ, ეხლა ჯერჯერობით ვერ შევადარებ იმ ტრაფიკს, რა ტრაფიკიც იყო პანდემიამდე. ნიუ-იორკი მოგეხსენებათ, ეს არის მსოფლიო ეპიცენტრი, სადაც მთელი მსოფლიო არის მოქცეული ერთ ქალაქში, სადაც არის ძალიან დიდი კონკურენცია ამ ქალაქში, რომ შეინარჩუნო სამსახური, რომ იყო იგივე პოზიციაზე, რა პოზიციაზეც მე ვარ რამოდენიმე წელიწადია, ეს წარმოადგენს ძალიან დიდ სირთულეს, უნდა იყოს ძალიან ძლიერი, რომ გაუძლო ამ ტრაფიკს. და რაც შეეხება ეხლანდელ მდგომარეობას, უკეთესობისკენ მივდივართ, ჯერ არ არის იმ დატვირთვით მუშაობა, რა დატვირთვითაც მუშაობდით ადრე, მაგრამ ძალიან დიდი იმედები მაქვს, რომ ყველაფერი იქნება კარგად. საკმაოდ კონკურენტუნარიან გარემოში გიწევთ, ხო? აი მოღვაწეობა, სადაც ძალიან რთულია თავის დამკვიდრება. როგორ ფიქრობთ, რამ განაპირობა ის ნდობა, რაც თქვენ მოიპოვეთ აი ამ პერიოდის განმავლობაში 4 წამყვან Fashion Week ართ-დირექტორი, ხო? ეს ვიცით რაშია საქმე, რომ მე ძალიან დიდი გამოცდილებით ჩამოვედი, მე არ ჩამოსულა რა პატარა ასაკში, მე ჩამოვედი საკმაოდ ჩამოყალიბებული, რამოდენიმე ენას ვფლობ, ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს სხვადასხვა სფეროებში, პროფესიით ვარ ექიმი, მაგრამ ისე მოხდა რომ ვიმუშავე ბევრი წლები, ვიყავი დაკავებული ტურიზმით, მე fashion ინდუსტრიით და ჩემმა გამოცდილებამ ალბათ ძალიან დიდი როლი ითამაშა, იმიტომ რომ მე ზუსტად ვიცი, რასაც ვაკეთებ. მე ვარ ძალიან მიზანდასახული, მე ვიცი რა მინდა ცხოვრებისგან. ადამიანები, რომლებიც არიან მიზანდასახულები, აუცილებლად ღებულობენ თავიანთ შედეგს. ნუ რა თქმა უნდა, მიზანდასახულობა ეს ერთ-ერთი ძალა არის, რომელიც გაძლევს იმის საშუალებას, რომ იბრძოლო და მიწახვიდე შენი მიზნისკენ. რა თქმა უნდა, არის პერიოდები up down, რასაც ვთქვი, ანუ ყოველთვის არ ხდება ისე, რომ უცებ რაღაცას მიაღწიო. ამისათვის აქ ნიუ-იორკში იძახიან never give up, ანუ არ უნდა დანებდე, უნდა იბრძოლო ბოლომდე. ამას სჭირდება ძალა, პრინციპულობა და ბევრი რამე ერთად. ამიტომ მე რომ ამან ძალიან დიდი როლი დასაწყისიდან 3 წელიწადი მაქსიმალურად ვეცადე, რომ დამენახებინა თუ რა შემეძლო გამიკეთებინა, თუ რითი ვიყავი განსხვავებული სხვა პროდიუსერებისგან, იმიტომ რომ მე სანამ ჩამოვედი აქ ყველაფერი დაკავებული იყო, ჩემამდე ძალიან დიდი ბრენდების სახელები, მე ბრენდებს ვეძახი იმ პროდიუსერებს, რომლებიც 59 წელი, 30 წელი, 25 წელი იმყოფებიან ამ ქვეყანაში, ამ ქალაქში და საქმიანობენ იმ
საქმიანობით თუ რითაც საქმიანობ მე და მათ შორის რომ გახვიდე და დაიმკვიდრო შენი თავი ეს ძალიან დიდ ენერგიასთან არის დაკავშირებული ეს ძალიან დიდ knowledge ცნობიერებასთან საქმის ცოდნასთან მე კიდე როგორი მომენტია რომ ყველა fashion week ის ერთმანეთის კონკურენტი არც ერთი პროდიუსერი არ არსებობს ნიუ-იორკში ჩემს გარდა ამას ძალიან დიდი სიამაყით ვიტყვი რომელიც ერთდროულად 4 სხვადასხვა წამყვან სოფლიო წამყვან fashion week-ებზე მუშაობს და მე მახსოვს 1-2 წლის წინ იყო ანდრეს აკინო ხოთკუძუ ნიუ-იორკ fashion week-ის დამფუძნებელი რომელიც 33 სეზონი გააკეთა ნიუ-იორკში ხოთკუძუ ნიუ-იორკ fashion week ანუ ძალიან დიდი ადამიანი რომელმაც ჩამოაყალიბა მონაკო ფილმ ფესტივალი Catherine Bennett, IMG New York Fashion Week-ის დამფუძნებელი, რომლებიც საუბრობდნენ როგორ მოხდა, რომ ჩვენ ვამუშავებთ ერთ პროდიუსერს ამ სხვადასხვა შოუებზე. ხო და ანდრეს აკინო უპასუხა, რომ დიმიტრი არის ძალიან სწრაფი, ძალიან მე მაქვს ერთი დიდი პლუსი, რომ მე ვარ ჰიპერაქტივი. მუშაობა არ მეზარება. ვაკეთებ ჩემს საყვარელ საქმეს. ჭორიგნობა არ მიყვარს, არ მიმაქვს ეს ინფორმაციები, რაც ხდება ამ პროდაქშენში, იმ პროდაქშენში. ანუ ენას არ ვატარებ. ვარ ძალიან დასაკვირვებელი ადამიანი. ვის გამოყოფდით, რომელ დიზაინერებს, მოდისელს, ვისთანაც გიმუშავებიათ, როგორც ვიცით, ვახსენეთ კიდევაც დასაწყისში, რომ საკუთარი შოუების ორგანიზებას განდობენ ისეთი ცნობილი ბრენდები, როგორიც არის Calvin Klein, Brandon Maxwell, Dolce & Gabbana და ასე შემდეგ. ბატონო. ესე როგორი მომენტი ეცით რომ მე ამ ბრენდებისთვის ვაკეთებ backstage და stage. ეს რას ნიშნავს? ანუ თლიანი მოთხოვნა რაც აქვს იმ ბრენდს თუ ვინც არ უნდა იყოს ვიზეს მუშაობთ, ხო? ეს არის მოდელების კასტინგი, ეს არის hair and makeup. ეს არის სცენის განათება, საუნდი, ვიზუალი, მე VIP კასტუმერები, ვინები ზიან პირველ რიგზე მეორეზე, ეს ყველაფერი აბსოლუტურად არის ჩემი ორგანიზების ქვეშ და ნუ რა თქმა უნდა, ხა მარტო არ ვაკეთებ, იმიტომ ძალიან დიდი პროდაქშენია, მე მარტო მოდელი გამყავს სცენაზე, სადღაც 600 მოდელი და პლუს მაგას ამ 600 მოდელს ჭირდება იქ დავარცხდა, მაკიაჟი, მე ყველა დიზაინერს აქვს თავის მოთხოვნა. მას აქვს ის კოლექცია შექმნილი, თავის სცენარიო აქვს, თავის ქორეოგრაფია აქვს, თავის მაკიაჟი, თმები, ეს კომბინირებული არის ამ კოლექციასთან ყველაფერი და ის მოთხოვნა, რაც მოდის ჩემთან წერილობრივ, მე ამ მოთხოვნას ვასწრებ ჩემს პერსონალს, რომელიც მუშაობენ ამ დიზაინერების შოუ რო გავიტანოთ სცენაზე, რო იყოს ის რა მოთხოვნაც არისო ის ასრულდეს, ამისათვის მე ამ ყველაფერს განვიხილავ ჩემს ჯგუფთან. სანამ ამ ყველაფერს ვაკეთებ, სანამ fashion week-ი მოვა, ჩვენ უკვე ეს დამუშავებული გვაქვს. ის შოუები რაც ევროპაში და სხვა ქვეყნებში კეთდება, მთელი ერთი წელი ამზადებენ და მე მაგ შოუს აქ ვამზადებ სადღაც 1 თვე, 2 თვის განმავლობაში. ანუ აი იმ სისწრაფით მუშაობ. ჩვენთან 6 თვით ადრე ხდება ბუკინგები, როცა დიზაინერები ჩამოდიან. აქ ყველაფერი ძალიან სწრაფად ხდება. ყველაფერი ძალიან განსხვავებულად ხდება. დიდი პასუხისმგებლობა გაქვს, რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და ადამიანმა როცა იცი რა გინდა ცხოვრებაში და როცა გინდა რომ ამდენ სელებრიტების იგული იყო მე მქონდა პერიოდი რომ მე სიზმრებოდა ნიუ-იორკი მე სიზმრებოდა ცნობილი ვარსკვლავები მე ამბიცია მქონდა ბავშვობიდანვე რომ რაღაცა ნამდვილად გაქვთ უკვე ნაცნობობა გაკავშირებული მე ნამდვილ ვარსკვლავებთან მაქვს კავშირი და მე კიდე ესეთი მომენტია რომ ამ ადამიანებს რო ხვდები იცნობ ნუ თავიდან რა თქმა უნდა ეს ჩემთვის შოკი იყო და სიზმარში ცხოვრობდი და ეხლა მე რეალობაში ვარ და ეხლა ლედი გაგას მაგალითი მახსენდება ძალიან ისე კარგად ვარ ერთ ინტერვიუში ისაუბრეთ დია ლედი გაგას მე მგონი ყველა გავიცანი აბსოლუტურად და თან მომიწია ანა ვინტურთან Force of Fashion-ის backstage და stage და ორგანიზება გავაკეთე ანა ვინტური ძალიან რთული ხალია ძალიან რთული და არასოდეს არ იცი რა უხარია რა უნდა ნუ ცოტა გიჟია და მაგრამ სწორად ხედავს პერსონაჟებს სწორად ირჩევს ადამიანებს და რა თქმა უნდა ეს სირთულე ხასიათის რაც მაგას აქვს მე ზუსტად ვიცი რატომაც აქვს იმიტომ რომ ამ ქვეყანაში იოლად არაფერი არ ხდება და ანა ვინტურის პოზიციაზე ყოფნა არ არის იოლი ანა ვინტურს უწევს ძალიან რთულ ადამიანებთან ურთიერთობა ეს რთული ადამიანები ჩვენი სელებრიტები რომლებიც
ჩვენ ვაფანატებთ და აი Cindy Crawford, აი Naomi Campbell და Tom Ford ეს ადამიანები ძალიან მომთხოვნები არიან. ეს ადამიანები არ გპატიობენ შესწავლებს და ამ ადამიანებთან ურთიერთობას ჭირდება ძალიან დიდი ძალა, ენერგია და twini. სანამ რაღაცას აკეთებ წინასწარ უკვე უნდა იცოდე აბსოლუტურად იმ ადამიანს რა ჭირდება, როგორ უნდა მიუდგე და დროთა განმავლობაში რაც დრო გადის, რაც მეტ experience გამოსილებას ხებულობ, უფრო იცნობ ამ ადამიანებს და უფრო ანვითარებ შენ თავს და მე მიყვარს პროგრესიული ადამიანები და მე კიდე როცა ადამიანი იზრდები და ესეთ ადამიანებთან გიწევს ურთიერთობა, ბევრი რაღაცები იცვლება ცხოვრებაში და უფრო საინტერესო ხდება ცხოვრება და ამიტომ უკვე მესმის ანავინტურის და მე რა თქმა უნდა ძალიან მადლობელი ვარ რომ ისე მოხდა ჩემს ცხოვრებაში რაღაცეები რომ მართლა სიზმარში მგონია თავი. ეხლა მე ტრაბახით არ ტრაბახო მე მინდა რომ ქართველმა ახალგაზრდობამ გაიგოს ჩვენ ვართ ადამიანები რომლებიც ჩვენ ვქნით ჩვენს პირად ცხოვრებას აბსოლუტურად მეგობრები ოჯახი პროფესია განათლება მე ბოღმაშური და რაღაცების გაუნათლებელი ხალხის საქმეა წარმატებული ადამიანისგან უნდა აიღო ის მაგალითები შენ თუ გინდა რომ იყო წარმატებული თუ მოგწონს ის ადამიანი და ჩაეძიო რატოა წარმატებული რა განასხვავება ის ადამიანი იმ ადამიანს. მე ყოველთვის ვიყავი ეგეთი ადამიანი წარმატებულებისგან სწავლობდი, მიხაროდა მაგათი წარმატება. თითქოს ჩემთვის იყო წარმატება ისეთი იყო. მაგათგან ვიღებდი მაგალითებს. მე ვოცნებობდი ძალიან დიდს და მჯერა იმის რომ ოცნებები სრულდება. ამას მე ქართველი ახალგაზრდობისთვის ვსაუბრობ და ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც არ აქვს საკმარისი განათლება. მე მგონია რომ ადამიანებს უნდა ვასწავლოთ და გაუადვილოთ ცხოვრება და დავანახოთ ის რაღაცები, რაც ძალიან ბევრი დაჟე არც ფიქრობს, იცით და არც ჯერ ამ რაღაცებს. შენი თავის უნდა დაიჯერო, შენი ფიქრების უნდა დაიჯერო და გააგზავნოს შენი სწორი მოთხოვნების, სწორი ფიქრები კოსმოსში, რომ ის მოგიტრიალდეს და დაგიყვანოს. კომპანია ქართულ ბაზარზე 4 წელია არსებობს და ამჟამად სამრავალფუნქციურ ენერგოეფექტურ საცხოვრებელ კომპლექსს აშენებს. პროექტების მთავარი უპირატესობებია: 60%-იანი ენერგოეფექტურობა, მოსასვენებელი სივრცეები, ბავშვთა გასართობი და ფიტნეს ზონები, ველობილიკი და პარკინგი, ელექტრომობილების დამტენები და ინკლუზიური გარემო, სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში მეტი დეველოპმენტი ემიგრანტებს სპეციალურ პირობებსა და ფასდაკლებებს დაარსების დღიდან სთავაზობს. იცხოვრე ეკოსიტიში ეკოლოგიურად ყველაზე სუფთა საცხოვრებელ კომპლექსში. მაინტერესებს აი ეს თემა რომ გავაგრძელოთ პროექტებთან დაკავშირებით რომ საუბრობდით აი ამ უამრავ პროექტში რომელიც გაგეხორციელებიათ რომელიმეს თუ გამოყოფდით რომელი იყო ყველაზე მნიშვნელოვანი როგორ ვფიქრობ ჩემი ყველა პროექტი მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის იმიტომ რომ ჩემი ყველა პროექტი არის ჩემი კიდე ერთი სტეპით ზემოთ ასვლა ერთი საფეხურით ზემოთ ასვლა ჩემი ერთი საფეხურით განვითარება ამიტომ ყველა სამსახური ჩემთვის მნიშვნელოვანი არის. მე დღეს მუშაობ Vogue Magazine, Harper's Bazaar, Cosmopolitan, Playboy, Jimaro, Melby. მე მგონი რომ ეს უკვე ძალიან ბევრი არის. მე შეგიძლია ჩემს social media-ში აღმოაჩინოთ, რასაც საუბრობ. მე ამის ყველაფერი მატერიალები ძალიან ისიამოვნებ და ძალიან გაგიხარდებათ, რომ ეგეთი ქართველები არსებობენ, რომლებიც მართლა საქმეს სერიოზულად ეპყრობიან და ძალიან კარგები არიან. ჩვენი ერი ძალიან მაგარი ერია, უბრალოდ მინდა რომ ყველამ დაიჯეროთ თქვენი თავის, არაფერს არ შეგეშინდეთ და ყველაფერს ეშველებთ. აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ საქართველოს და ქართულ კულტურასაც უწევთ პოპულარიზაციას და თქვენს პროექტებშიც კი მოახერხეთ და ჩაართეთ ეს ყველაფერი. მაგალითად, მაყურებელი ხო კადრში ხედავს კულტურის ცენტრ ფესვების ანსამბლის გამოსვლას Fashion Week-ზე. მართლაც ულამაზესი სანახაობა იყო. კიდევ ერთი საინტერესო სიახლე არის, ერთი ახალი მიმართულება თქვენზე, პარფიუმზე რას გვეთქვით, რომელზეც იმუშავეთ და უკვე გამოჩნდა ბაზარზე, როგორც ვიცი. ხო, ძალიან მადლობა ამ პარფიუმის თემა რომ გამახსენე. მე პარფიუმზე ვიმუშავე 3 წელიწადი. საერთოდ ჩემი ცხოვრება, რასაც ვაკეთებ აბსოლუტურად, მე ამ ყველაფერს უძვნი დედაჩემს. დედაჩემი არის ის ადამიანი, რომელიც მე მთელი ცხოვრება მენატრება და დედაჩემისგან ძალიან ბევრი ვისწავლე საერთოდ ცხოვრებაში. ძალიან ისეთი კაი ადამიანია, ძალიან განათლებული ადამიანია და
მინდოდა რომ რაღაცა ისეთი გამიკეთებინა რომ მისი გული გამეხარებინა და დედა ჩემი ბავშვობაში მახსოვს რომ ჩვენ მქონდა დიდი ეზო სადაც ბაღში ყვავილები ისინი ესენი და დედა ჩემს აქ ეს ნიჭი სულ თქვა ძალიან სენსიტიურია პლუს ყვავილების სხვადასხვანაირი სულ ლამაზი ბაღი ეს ის და აკეთებდა ცდილობდა რომ skin care თავისი გაეკეთებინა რაღაც კრემები მაზები პლუს ცდილობდა რომ ის რა ქვია თავის პარფიუმი შეექმნა რატომღაც რა და მართლა გამოსდიოდა რაღაც სუნებს ქმნიდა სასწაულებს აკეთებდა და მე ვეხმარებოდი ხოლმე ხან ყვავილებს მაჭრევინებდა მე მაანახებდა თუ როგორ ხარშავდა როგორ გამოყავდა სითხე და მე მგონი ეს გენეტიკური შეიძლება იყოს თქო ვიზახი და ეს პარფიუმი ვაფშე შემთხვევით მოხდა ჩემს ცხოვრებაში არც ფიქრია სიმართლე გითხრა ეს წარსულში ბავშვობა მქონდა ეგეთი რა თქმა უნდა მაგრამ ერთ-ერთ შოუზე ანუ IMG New York Fashion Week-ზე გადაგვეჭდა ბექსტეიჯში მონიტორი ბოლო წუთას ანუ საიდანაც მე მონიტორიდან ვაკონტროლებდი მოდელების runways სიაროს ხო და მომიწია გამოსვლა და დაждომა პუბლიკასთან ხალხთან ბიჭექი პირველ რიგზე ოღონდ კულისებსაც ხედავდი და ნუ DJ-საც უყურებდი კულისებსაც ხედავდი და თან მოდელებსაც და ვაკონტროლებდი ანუ სცენიდან და ჩემს მოპირდაპირედ იჯდა ერთ-ერთი ქალბატონი რომელსაც ქვია დებორა რომელიც გავიცანი შოუს მერე ქალბატონი მიხვდა რომ მე მუშაობდი ანუ და მაყურებელი არ ვიყავი და მე შოუს მერე ნუ კომპლიმენტი გამიკეთა ძალიან მაგარი შოუ იყო და თქვენ ისე ლამაზად მუშაობდი და შეგამჩნიეთო და მე მგონი ჩემს გარდა ვერავინ ვერ შეგამჩნიათო და მე იმ საღამოს მე მქონდა after party de Marmara Hotel Park Avenue ანუ სადაც ვცხოვრობ ახლა იმ სასტუმროში და ისე მოხდა რომ მე დავპატიჟე ეს ქალბატონი after party-ზე თქო გეპატიჟებით მობზანდი თქო და VIP ტიკეტები მივეცი მე რომ მოვიდა ეს ქალბატონი გავიცანით რა თქმა უნდა უფრო ახლოს და მიყვება ესეთ რაღაცას რომ მე ვარ ერთ-ერთი ძველი პარფუმერის ოჯახის შვილი სადაც რომელმა ოჯახმაც გაუკეთა Tom Ford-ს და Marc Jacobs პირველი პარფიუმები ხო და ის რა ქვია და გავგიჟდი უცებ რაღაც ისეთი ის იყო ჩემთვის რა ხო და მე ისე მოხდა რომ ერთხელ დამპატიჟე თავის ქალაქში კონექტიკუტში ცხოვრობს რო ჩავედი სტუმრად ძალიან დიდი პატივი მისცა და მე შემიყვანა სადაც ეს პარფიუმები აქვს თავიანთი როგორ დავარქვან ოფისი ქარხანა თუ რაც არის ესე საოცრება 100,000-ობით სუნი 100,000-ობით სითხე ანუ საოცრება იყო და მე მოუხევი დებორას დედაჩემის შესახებ და ისე მოხდა დედაჩემის გავაცანი დედაჩემი ჩართული იყო ონლაინ მე აქედან რაღაც სუნებს ვირჩევდი დებორას უთხარი მე მეთქი თუ გავაკეთებ მეთქი რამე პარფიუმს გავაკეთებ რომ მიუძღვნა დედაჩემს მაგრამ დედაჩემის თანხმობის გარეშე მე არ გამოვუშვი მეთქი პარფიუმს ხო და ეხლა პარფიუმს როცა ამერიკაში აკეთებ აქ ძალიან ძვირი ის სითხე თუ გააკეთე პარფიუმი უნდა გააკეთო საბრანგეთი, მილანი ან ამერიკა. სამი წამყვანი ქვეყანა არის ამ სფეროში და მე კიდე ნიუ-იორკში ამის გაკეთება ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. Ну, რა თქმა უნდა, დებორა ძალიან დამეხმარა, მაგრამ 3 წელიწადი დამჭირდა იმისათვის, რომ მე შემესწავლა თუ როგორ შეიძლება სითხები ერთმანეთში დაждდეს. რომელიც სუნი უნდა დასვა პირველი. ანუ ამას აშენება ჭირდება და ამას დრო ჭირდება შესწავლა და ამ 3 წელიწადში ძალიან ბევრი სხვადასხვა სუნები შევქმნით და ეხლა ბოლოს შევქმენი ერთ-ერთი სუნი, რომელ პარფიუმსაც დავარქვი DM Gold Don Chica. ანუ Don Chica არის დონა რა ქვია დედაჩიმს და ჩემი ძალი და ჩემი ძალი ქეთი და ჩემი ძმის შვილი ლიზიკო დონჩიკას ეძახიან შემოკლებით დედაჩიმს და რა ვიცი ხა ზოგს გაიცინებ დედის სახელი დაარქვათ მაგრამ დედაჩიმის სახელი და დედაჩიმი ჩემთვის ღმერთია და ამიტომ მე ეს ძალიან დიდი სიყვარულით დავარქვი და მე არ მინდოდა რომ ბოთლი მომეპარა ვიღაცისგან მინდოდა ჩემი განსხვავებული რაღაც გამეკეთებინა და მე მგონი გამომივიდა აი ესეთი ბოთლები მაქვს 15 მილიგრამიანი დონჩიკასა უმაგრესი სუნი არის 100%-იანი pur oil ანუ სითხე სპაინსამოზე უნდა დაისვენოს. ხო, ბაზარზე გამოჩნდა, ხო, როგორც ვიცით. კი, მე უკვე პირველი 300 ბოთლი გამეყიდა 2 დღეში. მე გამოვედი 300 ბოთლი. ხო, ამერიკის ბაზარზე იქნება თუ ევროპაშიც და არა, ევროპაშიც იქნება, მაგრამ ცოტა დრო დამჭირდება, ეს არის ძალიან დიდ თანხებთან დაკავშირებული. როგორი არის თქვენი გეგმები სამომავლოდ? აი, რას უნდა ველოდოთ კიდევ თქვენგან?
ბევრი გეგმები მაქვს, მუშაობ რა თქმა უნდა სხვადასხვა შოუებზე, მედგალა მექნება ისე მომავალ წელს გამიცდა უბრალოდ. IMG New York Fashion Week-ის სტაილი, hot culture გრძელდება, ისე თანამშრომლობა უკვე მე-9-10 წელია, მე მგონი პარფუმი მაქვს, ეხლა მაქვს ტყავის ისინი გამოშვებული რაღაც ხაზი, მე ხა მე დიზაინერი არა ვარ. მაგრამ ძალიან იჭიერი ვარ, ძალიან კრეატიული ვარ და რაღაც ჩემი სიახლე შევიტანე და რამოდენიმე რაღაცა შევქმენი და ახლო მომავალში იხილავთ ალბათ New York Fashion Week-ზე. ალბათ ეხლა თებერვალი არა, მაგრამ სექტემბრისთვის აუცილებლად გავიტან ჩემს პირველ კოლექციას. და რაც შეეხება პარფუმზე ძალიან სერიოზულად მუშაობ, სამოდელო სკოლა მაქვს, ჟურნალებზე მუშაობ ძალიან სერიოზულად და რა ვიცი, ნახოთ რო თადრო ყველაფერი გამოჩნდება. საკუთარი ჩვენი დრო იწურება, უნდა დაგემშვიდობოთ. დიდი მადლობა. წარმატებები მინდა გისურვოთ თქვენ საქმიანობაში, ემსახურებით ძალიან კარგ და საინტერესო საქმეს. უნდა დაგემშვიდობოთ. მადლობა. დიდი მადლობა, რომ მომეცი საშუალება, რომ მე მელაპარაკა, რომ დამიკავშირდით, გისურვებ წარმატებებს საქართველოს უსურვებ მშვიდობას, ბედნიერებას და დაწყნარება. კიდე მინდა დავამატო ყველა ჩემს მეგობარს, ვისაც ვენატრები, მე ვინც ვენატრება, ყველა მიყვარხართ, აუცილებლად გნახავთ. ეს მინდა და მეთქვა და დედა ჩემს ბევრი სიყვარულები და ჩემს ლიზიკოს ბევრი სიყვარულები. კარგად. მადლობა.